თბილისში გლობალური მეწარმეობის კვირეული გაიხსნა. ეს არის ყველაზე მასშტაბური საერთაშორისო სამეწარმეო პროექტი, რომლის მიზანიც დამწყები მეწარმეების მხარდაჭერა და პოპულარიზაცია. პროექტი ყოველი წლის ნოემბერში 170-ზე მეტ ქვეყანაში ხორციელდება და მასში 20 მილიონზე მეტი ადამიანი ერთვება. აწარმოეს საქართველოში პროგრამის ხელმძღვანელის განცხადებით, საქართველოში გამოწვევად რჩება დამწყები მეწარმეების განათლების ამაღლება და მათთვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ზრდა. საქართველოს ნაირი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ინოვაციებზე დამყარებული მაღალი დამატებითი ღირებულების სექტორების განვითარება. როგორც მაგალითი შემიძლია მოვიყვანო ტექსტილი და მოდის სექტორი. სადაც ჩვენ ყავს საკმაოდ ცნობილი მოდის სექტორში მოღვაწე ბიზნეს ქალები და ბიზნეს კაცებიც, ბიზნესმენები და ბიზნეს უმენები და ეს არის ერთ-ერთი მაღალი ღირებულების სექტორის მაგალითი. ეგეთივე მაღალი ღირებულების შექმნის სექტორების მაგალითები არის საინფორმაციო ტექნოლოგიები. ეგეთივე მაღალი ღირებულების შექმნა შეიძლება სხვადასხვა სექტორებში, როგორც არის ავეჯიცკი. გამოწვევა ჩდება ისო ბიზნეს განათლება და ჩვენი სააგენტო კიდევ უფრო აქტიურად აპირებს ამ მიმართულებით მუშაობას. ჩვენ ვახორციელებთ მუდმივად ანალიზ იმისათვის, კონკრეტულად რა უნდა რჩევები უშლით ხელს მათ, რომ კიდევ უფრო ძლიერი იყონ ბიზნესის მიმართულებით. შესაბამისად ჩვენ ამ პროგრამებს ახალი მიკროგრანტების პროგრამასთან ერთად, რომელიც გაზაფხულში გვექნება, რომელიც იქნება დახვეწილი ვერსია იმ პროგრამის, რომელიც დღეს არის და გათვლილი იქნება ისეთ ბიზნესებზე, რომელსაც ნამდვილად გააჩნია ძალიან დიდი პოტენციალი, რომ მოხდეს იმ ღირებულებათა ჯაჭვში, სადაც ჩვენ შემდეგ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს ვიზიდავთ, ამისთვის რა თქმა უნდა გათვალისწინებული იქნება საკმაოდ ესეთი მასშტაბური ტრენინგები.